ჩემს ირგვლიხის ფოთლების ნაღვლიანად ბაზობდე შენ სიყვარულს თუ მაჩუქე არ მოკვდები არასოდე იცხოვრება გამიბრძარდე თბილი წამი არ მახსოვდეს თუ სიყვარულს არ წამართმე არ მოკვდები არასოდეს გიორგო ბისტოეო ნადვრითა მამსეო ჩამახედესევდის თვალებში ჩემო სიცოცხლეო ფიქრად დამღვარეო არ მომაკლო შენი ალერსი თეთრი ზამთრის მოლოდინი ეხთითები თოვლის ფერი ომაფერგე ვედრები უსასრულოდ იყავ ჩემი გითვარდები არ ვარდობდე გიდილ არ ლამაზობდე თუ სიყვარულს არ წამართმე არ მოკვდები არასოდეს გიორგო ბისტოეო ნადვრითა მამსეო ჩამახედესევდის თვალებში ჩემო სიცოცხლეო ფიქრად გამღვარეო არ მომაკლო შენი ალერსი გესალმებით ვირფასო სტუმრებო ილოცავთ გიორგობის გასასაულს მართლაც წინვალე დღე არის დღეს საქართველოს ისტორიისთვის მადლობა ღმერთს რომ იმისთვის რომ უძნდება ისეთი მოძრაობა რომლის მიზანიც არის ჩამოაყალიბოს მართლაც ქართულ ღირებულებაზე ქართულ აზროვნებაზე დაფუძნებული ახალი მოძრაობა რომლის მიზანიც არის დაამკვიდროს ქვეყანაში ის უდიდესი ჩვენი ღირებული რაც შეუქმნია ქართულ კულტურას და ჩვენ საკმარისია გავიხსენოთ ჩვენი უშორესი წარსულიდან თუნდაც ამირანის მითი რომელიც ღირებულება დიდია კაცობრიობის ისტორიის წინაშე როგორც ერთ-ერთ ვერსიაში არის ნათქვამი ამირანმა ცეცხლი შემოტანითო 1000 წლით წინ წაწია ადამიანის საქმეობა და დიდი გერმანელი ფილოსოფოსი ჰეგელი ბრძანებს რომ მხოლოდ და მხოლოდ კავკასიის რასაწყალობით ხდება სოფლიოს პროგრესი ქართული დარბაზის ახალგაზრდა სამეცნიერო ჯგუფი მიზნად ისახავს რომ სწორედ ჰეგელის სიტყვების სამართლიანობა წარმოაჩინოს სოფლიოს თუ ადგილობრივ საერთაშორისო კონფერენციაზე. ჩვენ გვქონდათ ამასინათ სოფლიო კონფერენციაზე გამოსვლა, სადაც მართლაც დიდი წარმატებით ჩაიარა ქართული უძველესი ჩვენი ამირანის მითის
აღმოჩენა მიმხრივ, რომ აქ ასახული არის ქრისტეს ცხოვრება. პარალელი. აი უამრავი პარალელი არის გავლებული. ეს მოგვიანებით ამ თემასთან დაკავშირებით, ხოლო რაც შეეხება დღევანდელ დღეს უშუალოდ კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ და ეს მოძრაობა ხელშეუწყობს და დააფუძნოს და წინ წამოწიოს ყოველივე ქართული. მთელი გულწრფელობით, მთელი სიმართლით და მამა გაბრიელი ჩვენი უდიდესი ბერი, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს გადარჩენა, საქართველოს გაბრწყინება დაკავშირებულია იმასთან, რომ ქართველმა ერმა უნდა დაიბრუნოს მუზეუმიდან ანჩისხატი. როდესაც ერი დაიბრუნებს ანჩისხატს მუზეუმიდან, მაშინ აწყურის ღვთისმშობლის ხატიც გამოჩნდება და ივერიის ღვთისმშობლის ხატი ჩამობრძანდება. ეს არის კურთხევა წმინდანის, რომელიც უნდა აღვასრულოს. ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი სწორედ მოძრაობის ეს იქნება. საქმით განვახორციელოთ წმინდანის სიტყვა. ღმერთს არ უყვარს ბრიტონის სიტყვა. სიყვარული ჩანს საქმით და საქმით უნდა დამტკიცდეს. კიდევ ერთხელ გისურვებთ, აი, შეწევნით, რომ ჩვენი დიდი წული შეგვეტანოს წმინდა მამის ანდერძის აღსრულებაში, თითოეულ ქართველს. მე მინდა სიტყვა გადავცეთ ბატონ გამას. ჩვენ ველოდებით ბატონ რეზოს, რომელიც ბრძანდება პატრიარქთან და მალე შემოგვიერთდება. გულითადად გილოცავთ გიორგობას. საქართველოს გიორგობას აღნიშნავს უკვე მე-4 საუკუნიდან. და რატო არის წარჩინებული გმირი საქართველოსათვის წმინდა გიორგი? იმიტომ რომ ის იბრძოდა სამართლიანობისათვის იბრძოდა, ის იყო მართალი კაცი იყო, იდეისთვის იბრძოდა, მას ფიზიკური აღნაგობა ჰქონდა შესანიშნავი მეოჯახე იყო, კარგი მამა იყო, კარგი სამშობლო შვილი იყო და მისი მისმა იდეებმა დიდი გავრცელება და პოპულარობა მოიპოვა საქართველოში. ჩვენც ყოველთვის ესე იგი ხვიბლავდა ის იმით, რომ ის ყოველთვის იბრძოდა გამარჯვებისაკენ და თვილა არ არის ქართულ ენაში გამარჯობა ესე დაფუძნებული. ყველაფერი კარგთან არის დაკავშირებული სიტყვა გამარჯობა და წმინდა გიორგის ორჯერ აღნიშნავს და ჩვენი დევიზი ის რომ გიორგობიდან გიორგობამდე ჩვენი სამართლიანობა, ჩვენი მართალი სიტყვა თქვა და გავაგონოთ ხალხს, თუ გინდა ძევით, თუ გინდა გვერდზე, ეს სამართლიანია ყოველთვის და მისაღები არის. გილოცავთ კიდევ ერთხელ და მე სიტყვა მინდა გადავსე ბატონ თემურ შაშიაშვილს, რომელიც არის ორგანიზატორი და სულისჩამდგმელი ჩვენი მოძრაობის. რათა ჩვენი ხმა გავაგონოთ ჩვენ საკუთარ ხალხს, ჩვენ ოჯახის წევრებს, ჩვენ ახლობლებს, ჩვენ ნათესაებს, როგორც პირადად ფიზიკურად, ასევე ტელევიზიით და პრესის საშუალებით. ბატონ თემურ, ხო? დიდი დღეა, გილოცავთ. პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ვიკრიბებით ამ დიდ ტაძარში ყველა ქართველისათვის და საქართველოს ყველა მეგობრისათვის. ძალიან საპატიოა ამ დღეს იყოს საკათედრო ტაძარში, სამების ტაძარში. მით უფრო, რომ ჩვენ დღეს ძალიან დიდ პროგრამას ვაცხადებთ. ამ სიგელს მივიღებთ ჩვენ ყველანი დღეს. მას პატივდების სიგელი ქვია. მისი პირველი გვერდი ბატონმა მერაბ ბერძენიშვილმა მოამზადა. მის ბოლო გვერდზე ბატონი რეზო ჩხეიძის პროგრამული სიტყვაა მოცემული. ასედაც რო გავშლით, კიდევაც დაიზრდებიან ჩანს და რაც მთავარია, აქ ნახავთ თქვენ იმ პროგრამას, რომელთაც ჩვენ დღეს გარკვეულწილად სამების ტაძრიდან, ამ დიდი ტაძრიდან თავაზობთ ყველას, ვისაც ქართული სული აქვს, ვისაც საქართველო უყვარს და ვისაც აფიქრებს მდგომარეობა, რომელიც დღეს ქვეყანაში ეშენება. აქ დღეს დიდი აუდიტორიაა შეკრებილი. აქ დღეს ადამიანები არიან ნებისმიერ სახელმწიფოს საამაყოდ წაადგებოდა ამ ადამიანთა სახელების დასახელება, ვინც დღეს აქ არიან. ძალიან დიდი ნაწილი საკურთხეველშია, სწორედ კურთხევა მიდის ბატონი რეზო ჩხეიძე და იქ არიან პატრიარქთან შემოგვიერთებიან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი შემადგენლობით შევიკრიბეთ, გვეწვინენ სხვადასხვა ქალაქებიდან, რაიონებიდან, რამდენიმე პიროვნება ჩამოვიდა, ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა რომ თავარი სიტყვა დღეს აქ გაჟღერდეს, რაც აქ არის, რასაც თქვენ წაიკითხავთ. ჩვენ ტელევიზიის მეგობართა დარბაზმა მიგვიყვანა ამ დიდ მოძრაობამდე. აქ ამ საქმის სათავეებთან დგომი პიროვნებები არიან ბატონი რამაზ ყურაშვილი, რომელიც დღეს აქ არის, ბატონი თემურ გუგუშვილი, ბატონი რეზო ესაძე,
ბატონი ჯონი ჯანელიძე, ძალიან ბევრი ვინც ამ საქმეებთან იყო დაკავშირებული და დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას. ძალიან დიდი მონაწილეობა იმისა, რომ ასე შევკრებილი ყავით ჩვენ ბატონ ზურაბ ჩხაიძესთან არის დაკავშირებული. ყველას მინდა დიდი მადლობა გითხრათ. სასიამოვნოა, რომ პირველი სიტყვა, რომელიც ითქვა დღეს აქ თეოლოგის, ძალიან ცნობილი მეცნიერის, ბატონი ლეონ ფირცხალავასი იყო, რომელიც ამ დღეებში ზუგდიდში გამოვიდა დიდ კონფერენციაზე და მე ვნახე გამოხმაურება ძალიან ბევრი ცნობილი მეცნიერის მსოფლიოს მასშტაბით და ითქვა, რომ ეს მოხსენება სრულიად სხვა საწყის ნიშნავს აი ამ თვალსაზრისით, ხელდობაშია ამ თეოლოგიის თვალსაზრისით და განსაკუთრებით მართლმადიდებლური თვალსაზრისით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი პიროვნება ჩვენთან არის დღეს. მადლობა ყველას, ვინც მობრძანდა. მინდა გითხრათ, რომ პატივდების სიგელი ჩვენ არ გავაკეთეთ მოსაწვევი ბარათი. ჩვენ არ გავაკეთეთ რაიმე ისეთი ინფორმაციის გამომხატველი. ჩვენ პროგრამული დოკუმენტი მოვამზადეთ და ასე იწყება ის ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ უწმინდესა და უნეტარესი სიტყვებით, შემდგომ არის პერსონალურად არის ყველას გვარი ჩაწერილი, ვინც დღეს აქ ბრძანდებით თქვენ და მას ქვია პატივდების სიგელი. მინდა განვმარტო, რა არის პატივდების სიგელი? ეს არის ქვეყნის წინაშე თქვენი ღვაწლის დაფასება ჩვენს მიერ და განსაკუთრებით პასუხისმგებლობა მდგომარეობისათვის, რომელშიც დღეს ჩვენ ვართ. ეს არის ქვეყნის ნელბედობის ჟამს სამშობლოსათვის ერთად დგომის დიდი სურვილი. ეს არის ჩვენი იმედი მოქმედების მანიფესტის სულისკვეთებისადმი თქვენი თანადგომისა. პატივდების სიგელი. ეს არის საქართველოსათვის თქვენი ბრძოლის განწყობის აღიარება და მოქმედების მანიფესტით შეკავშირება იმ ადამიანებისა, რომელთაც გააცნობიერეს, ხაზი მინდა გაუსვა, რომელთაც გააცნობიერეს, რომ ქვეყანა, რომელიც ქრისტეს შობამდე და მის შემდგომ აღიარებდა ოჯახის, საკუთრებისა და სახელმწიფოს პრიორიტეტს, ქვეყანა, რომელიც ბიბლიური ფასეულობებით ცხოვრობდა, არ შეიძლება 21 საუკუნეში უარყოფდეს საკუთარ ფასეულობებს, აწერდეს სხვას და სხვისას აფეთიშებდეს. სწორედ ამიტომ ჩვენი დიდი სურვილია მოქმედების მანიფესტს შემოუერთდეს სრულიად საქართველო, ჩვენი სამშობლოს ყველა მეგობარი, მხოლოდ ასეთ ერთობას შეუძლია დაასრულოს ქვეყნის გარედან მართვა, დაიბრუნოს საქართველო, გახადოს იგი რეალურად დამოუკიდებელი და დემოკრატიული, გვაცხოვროს სულიერებითა და სიყვარულით. მოქმედების მანიფესტზე ხელმოწერას ვიწყებთ გიორგობას საქართველოს მფარველი წმინდანის სცენების დღეს 23 ნოემბერს და ვამთავრებთ 6 მაისს გიორგობის დღესასწაულზე. ჩვენი დიდი სურვილია და აქ ვარ დღეს საინიციატივო ჯგუფის წევრები, აქ იყო სურვილი გამოხატული, რომ ვიყოთ სამების ტაძარში და მივიღოთ უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის დალოცვა და დღეს ვატარებთ ამ ღონისძიებას. ყოველ კვირას 11 საათიდან 5 საათამდე ილიასა და აკაკის ზევთან შედგება ხელმოწერა ამ მოქმედების მანიფესტზე. ეს კონგრესი გაგრძელდება, რომელსაც ჩვენ დღეს საუბრობთ, კონგრესის სახეს მიიღებს ეს უფრო საწყისი ეტაპია, გაგრძელდება ყველა რეგიონში. ჩვენ ასე გვაქვს გადაწყვეტილი, რომ 8 თებერვალს მეფის დავით აღმაშენებლის დღეს, ყოველთა ძლიერთა დღეს, დედა უნივერსიტეტის დაარსების დღეს გელათში, გელათის აკადემიის ისტორიულ კომპლექსში გაიხსნას ქართული ერთობის კონგრესი, ქართული ერთობის დარბაზის კონგრესი. 9 თებერვალს, ანუ მეორე დღეს 5 საათზე კონგრესი მუშაობას გააგრძელებს შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში. კონგრესზე მიღებული იქნება მოქმედების მანიფესტი მოსაზრებებით, რომელიც იქნება გამოთქმული. კონგრესი განიხილავს კონცეფციას დიდი ქართული პროექტისა საქართველოს დაჭრილი მზია. 6 მაისამდე კონგრესი მუშაობას გააგრძელებს საქართველოს რეგიონებში. კონგრესი დასრულდება 2015 წლის 6 მაისს გიორგობას რეორგანიზებულ ფორმით სააქციო და შინაარსით რეალურად სახალხო ტელეკომპანია ქართულის პირდაპირ ეთერში. ამ დარბაზის დღეს ამ დიდი ჩვენი შეხვედრის ძალა არის იმაში, რომ ჩვენ ყველაფერი გავიღოთ იმისათვის, რომ შედგეს დიდი ქართული ტელევიზია. ტელევიზია, რომელიც ქართულზე იქნება ორიენტირებული, ქართული სულით იქნება, ქართული განწყობით იქნება, არავის წინააღმდეგ არ იქნება მომართული, მხარს დაუჭერს ქართულს და იქნება ქართული განწყობით.
საქართველოს მეგობართა დარბაზი აქ ძირითადად ის ადამიანები არიან, რომლებსაც ტელევიზიისათვის 1, 2 თუ 200 ლარი გაიღეს, ზოგმა 2015-მდე ადამიანი, რომელსაც 2000 ლარი გაიღო, მოგესალმებით. სამეფო სახლი ჩვენ ძალიან გვიდგას გვერდით და ძალიან სასიამოვნოა, რომ ეს განწყობა სწორედ როცა ვთქვით, რომ გელაჩი ვიწყებთ ამას დავით აღმაშენებლის დღეს, ბატონიშვილიც მაშინ შემოვიდა და ესეც ძალიან სასიამოვნოა. დღეს მინდა გითხრათ, რომ ბატონი რეზო ჩხეიძის კუთვნილება ტელევიზია ქართული დღეს აცხადებს ბატონი რეზო თავის სიტყვაში, წარმოგიდგენთ ამას, რომ გადაეცემა დარბაზს, გადაეცემა სწორედ ყველა ჩვენ ამებას, ჩვენ შემადგენლობას, გამოდის ის ხადდება სააქციო საზოგადოებად, ბატონი ემილ მიქაელს, ბატონი ზურაბ ჩხაიძის და ძალიან ბევრი საინტერესო პიროვნების წინააღმდება იყო, რომ 3 წელი კი არ დაველოდოთ ამას, ეხლავე დავიწყოთ ეს პროცესი, ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ ხალხმა, როგორც იტყვიან, კარგი წინააღმდება შემოგთავაზა და ცოტა გაგიგრძელდა ეს ჩვენ, მაგრამ ამ კვირის ბოლოს უკვე 15 მილიონი აქცია ტელევიზიისა გამოვა, 50 ლარი ეღირება მინიმალური. ჩვენ ვართ ის ხალხი, რომელიც არათუ ჩვენ, არამედ ალბათ ძალიან ბევრთან გვექნება ურთიერთობა, რომ მთელი საქართველო უნდა გახდეს ერთი ტელევიზიისა მაინც, სოფლიოში ყველა ტელევიზიის უკან დგას ვიღაც, ერთი პიროვნება ფულიანი, ან კიდევ ვიღაც სხვა. ეს უნდა იყოს ტელევიზია, რომლის უკან დადგება მთელი საქართველო და იქნება სწორედ ქართული განწყობის ტელევიზია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ არ გვჭირდება აქ ერთმა კაცმა დიდი ფული ჩადოს. ჩვენ არ გვჭირდება ფულიანები ვერ გადაარჩენეს საქართველოს. საქართველოს გადაარჩენს ნიჭიერება, სულიერება, საქართველოს გადაარჩენს სწორედ სულიერებით სავსე ადამიანები და ნიჭიერი ადამიანები. ეგ არის უმნიშვნელოვანესი. ჩვენ გგონია რომ ფული გადაარჩენს საქართველოს, ზოგჯერ გვეშლება ეს. არავითარ საქართველო ყოველთვის გადარჩა მაშინ, როდესაც გონიერი კაცი იყო სათავეში. დავით აღმაშენებელმა დიდგორის ობით გადაარჩინა ევროპა, ევროპული ცივილიზაცია. ეს ისტორია აქვს ჩვენ ქვეყანას. ჩვენ ამ განწყობით უნდა ვიაროთ. აი ამიტომ ეს არის ჩამოყალიბებული. აი ეს განწყობა იქნება ამ ყველა იმ დოკუმენტში, რომელიც ჩვენ აქ გვაქვს წარმოდგენილი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ შეხვედრიდან შემდგომ ყველა მიიღებს შეტყობინებას. ბატონ რეზო ჩხეიძეს გადაწყვეტილი აქვს, რომ მის სახლში გაგრძელდეს შეხვედრები. ეს იქნება გარკვეული ინდივიდუალური თუ ვთქვათ რაღაც გარკვეული ჯგუფების შეხვედრები. აი იმ როდესაც ვნახავთ, წავიკითხავთ ყველაფერ ამას, რომ ჩვენ შევძლოთ თითოეულმა, რომ 10, 15, 20 ადამიანი აქ ისეთი ხალხია, რომელიც ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლია. მე მინდა პატივისცემაც დავადასტურო და აღნიშნო, რომ ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ამ საკითხებთან დაკავშირებით ბატონმა რეზო ესაძემ გამოხატა თავიდანვე და მინდა დიდი პატივისცემით აღნიშნო, რომ ბატონი ჯუმბერ პატიაშვილი ესწრება დღეს ამ ამას და აქვს ძალიან კარგი განწყობა და ჩვენ ცალკე ვიტყვით კიდე იმ დიდ ანალიზს, რომელსაც ვაპირებთ, რომ ტელევიზიამ სწორედ ეს დაიწყოს და გაკეთდეს იმ ეპოქის ანალიზი, რომელიც ყველაზე რთული და ყველაზე ძნელი იყო და გაკეთდეს ობიექტური, გაკეთდეს მართალი, დარჩეს ისტორიაში გასული საუკუნის 90-იანი წლების ის ისტორია, როგორიც ის იყო სინამდვილეში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ტელევიზიის ერთ-ერთი მთავარი სწორედ ეს არის განწყობა. მინდა დღეს ახლა ამ შეხვედრებზე ჩვენ ბატონი რეზოს მონაწილეობით და უნდა აღნიშნო, რომ მისი როლი, მისი მონაწილეობა, მისი განწყობა აი ამ დოკუმენტს, როდესაც მიიღებთ, ხელს აწერენ და ფაქსიმილი არის ყველა პიროვნების. ამ დოკუმენტს ხელს აწერენ პატივდების სიგელს ბატონი რეზო ჩხეიძე, ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, ბატონი გივი თოიძე, ბატონი ტარიერ ხარხელაური, ბატონი თემურ გუგუშვილი, ბატონი ომარ ხეიძე, ბატონი არნოლდ გეგეჭკორი, ბატონი რომან რურუა, ბატონი რამას ყურაშვილი. აი ეს არის, თქვა წარმოუდგინეთ, ბატონი თემურ გუგუშვილი აქ არის, ბატონი რამაზი აქ არის, ბატონი ომარ ხეიძე და საკუთრებულში არიან პატრიარქთან ერთად საინიციატივო ჯგუფის წევრები და ყველანი ნელ-ნელა შემოგვიერთდებიან. გუში ჩვენ ბატონ თამას შილაკაძესთან ერთად ბატონ მერაბ ბერძენიშვილის გადავეცით პირველი ეგზემპლი არის მას და მეორე კიდე ბატონ რეზო ჩხეიძეს წუხელ გვიან გამით როდესაც ამიდან ამოვიდა ყოველგვარი წარწერის გარეშე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დიდ ადამიანებს ესეთი განწყობა. მე მომეცით წარმოგიდგინოთ სწორედ მოქმედების მანიფესტი ამ დიდ სულიერებით სავსე ტაძარში გაისმას ყველა ის სიტყვა, რომელსაც დღეს ჩვენ ყველანი ვინც მოაწერს ამას ხელს თავაზობს საქართველოს.
ერთი სამშობლო, ერთიანი ერი, გაერთიანებული სახელმწიფო. ჩვენ ქვემორე ხელის მომწერნი, რომელთაც გვაერთიანებს დიდი ქართული მიზანი, ერთი სამშობლო, ერთიანი ერი, გაერთიანებული სახელმწიფო, ქართული ერთობის დარბაზის სახელით ყველას გასაგონად ვაცხადებთ, რომ დღეს ქვეყნისათვის უმთავრესია ქართული აზროვნების დამკვიდრება, ყოველივე ქართულის დაცვა, ყოველივე ქართულის განვითარება. ქართული ნიშნავს პლანეტარულ აზროვნებას, ვინაიდან ის თავისი არსით, შინაგანი ბუნებით შორს დგას როგორც კოსმოპოლიტიზმის, ისე ვიწრო ეროვნულ ჩარჩოებში ჩაკეტილი ნაციონალიზმისა. დარბაზი ნიშნავს ერთგულებას ფესვებისადმი და მემკვიდრეობითობას ჯერ კიდევ 10 საუკუნის წინ ჩვენი მეფეების მიერ შექმნილი წინანდელი დარბაზის პრინციპებისადმი, რაც გახდა ღირსეული მცდელობა სახელმწიფო აზროვნებაში და მმართველობაში პარლამენტარიზმის დამკვიდრებისა. საქართველოს ეს 10 საუკუნის წინ ჰქონდა. ერთობა ნიშნავს საქართველოს ისტორიული სიძლიერის წყაროებისაგან მობრუნებას, ერთობა საქართველოს შვილთა, ქართველთა, აფხაზთა, ოსთა, რუსთა, უკრაინელთა, სომეხთა, აზერბაიჯანელთა, ბერძენთა, ებრაელთა, იეზიდთა, ასირიელთა და მრავალთა სხვათა. ერთობა სხვადასხვა თაობის სამშობლოს გუნათებულ შვილთა, ერთობა სხვადასხვაგან მოაზროვნეთა სამშობლოსათვის სამოღვაწეოდ, ერთობას ძიმე ყოფით გათითოკაცებული საზოგადოებისა, გათითოკაცებული სიკეთისა. ქართული ერთობის დარბაზი შემოკლებით ქედია, ესე გამოვიდა, შემოკლებით ქედი, ქართული ერთობის დარბაზი. კავკასიონის ქვეყანაში ეს გახლავთ საქართველოს და ზოგადად კავკასიის დიდებულების სიმბოლო, მისი სიმაღლე, მისი სიმტკიცე, მისი სიდიადი. ჩვენ გვაერთიანებს ბიბლიური სიბრძნე, თავარში ერთობა, სადაოში თავისუფლება, მაგრამ ყველაფერში სიყვარული. ჩვენ შეიძლება ბევრი რამით განსხვავდებოდეთ ერთმანეთისაგან, ასაკით, სოფლმხედველობით, წამსით, ეროვნული კუთვნილებით, სოციალური მდგომარეობით, მაგრამ თავარში სამშობლოში გვაქვს ერთობა და ერთნი ვართ იმაში, რომ ჩვენი მოქმედების საფუძველი იქნება სიყვარული. ქართული ერთობის დარბაზი გახლავთ საკრებულო იმ ადამიანთა, რომელთაც გულის შესტკივად ქართული აზროვნების გასაჭირის გამო ის არ არის მხოლოდ საკუთრივ ქართველთა საფიქრალი და მისი არეალი არ შემოიფარგლება მხოლოდ ეთნიკური ქართველობით და ქართველებით. განა ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური ურთიერთობების დღევანდელი მდგომარეობა ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა შეტევა ქართულ ეკლესიაზე, ქართულ ენაზე, ქართულ ტრადიციებზე, საერთოდ ქართულ კულტურაზე მისი ფართო გაგებით ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა ის, რომ საერთაშორისო მასშტაბით დღემდე არ განმტკიცებულა ქვეყნის სახელწოდება საქართველო. ის, რომ ანტიკური კოლხეთისა და ბრწყინვალე ივერიის მემკვიდრე საქართველო დღეს სხვადასხვა ენაზე 1000 გვარად იწოდება, ვინაიდან ვერ შევძელით ქვეყნიერებისათვის გვემცნო და დაგვემკვიდრებინა სახელმწიფო სახელწოდება ძირძველი ერის ენაზე, ისევე როგორც ეს არაერთმა ერმა და სახელმწიფო მოახერხა ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა ის, რომ დღემდე კონსტიტუციურად ვერ დავამკვიდრეთ, რომ სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში დაბადებული ქართველი, ყოველი აფხაზი დაბადებისთანავე იურიდიულად უნდა ჩაითვალოს საქართველოს მოქალაქედ, რადგან ქართველს და აფხაზს არასოდეს არ ქონიათ სხვა სამშობლო, გარდა საქართველოსი, ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა ის, რომ სოფლიოში ერთ-ერთი უძველესი და უცვლელი ქართული სამეფო დინასტია ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობადაც კი არ არის აღიარებული, ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა ის, რომ თვითბოძებული ჩვენი უპირველესი სიმდიდრე მიწა უცხოელთათვის საკუთრებაში ყველაზე ადვილად მოსაპოვებელი გახდა, ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა ის, რომ საქართველოს საინფორმაციო სივრცე ქართული აღარ არის, მეტიც ებრძვის საქართველოს. ის, რომ ცალკეულ პოლიტიკოსთა და პოლიტიკურ პარტიათა პრიმიტიული აზროვნების აგიტპუნქტებად იქცნენ ტელევიზიები, ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა ის, რომ აწლეულებია რეალურ კოლონიზატორს, მეგობრად და მოჩვენებით ბელაც ხსნელად აღვიქვამთ, ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის. განა ის, რომ 20 წელიწადზე მეტია უგულებელყოფილია პროფესიონალიზმი, გამოცდილება, კეთილსინდისიერება და ქვეყნის ერთგულება შეცვლილია ხელისუფალის ერთგულებით, თანაც ქვეყანა იმართება ემოციით, სუბიექტური მოსაზრებებით, ამასთან სახელმწიფო არ არის ორიენტირებული ძლიერზე და ამის შედეგად ქვეყანა აცდა ბუნებრივი განვითარების გზას და
ევროპა-აზიის გზაჯვარედინზე მდებარე დიდი ისტორიის ქვეყნის ურთიერთობა გარე სამყაროსთან ერთვექტორული გახდა ქართული აზროვნების გასაჭირი არ არის? ყოველივე აღნიშნული ჩვენი აზრით დამკვირვებულია ორი უმთავრესი პრობლემით. პირველი პრობლემა ძირითადად ქვეყნის გარეთაა და მდგომარეობს იმაში, რომ ვერ შემძელი გარე სამყაროს უპირველესად დემოკრატიულ მსოფლიოს რეალურად ვაჩვენოთ ქართული სახელმწიფოებრიობის დიდი ისტორია, მისი დემოკრატიული ბუნება. ამის შედეგია ერთი მხრივ ის, რომ დემოკრატიულმა მსოფლიომ არათუ არ იცის ჩვენი ქვეყნის ისტორია და დამსახურება მსოფლიო ცივილიზაციაში ხალხის დემოკრატიული ბუნება, არამედ აღვიქვამენ როგორც განვითარებას, ზოგჯერ კი როგორც განვითარებულ ქვეყანას და ამიტომ ექცევიან როგორც ნეოკოლონიალურ სახელმწიფოს. მეორე მხრივ სავალალოა ის, რომ უკვე საუკუნეებია რეალურ კოლონიზატორებს მეგობრებად აზრობენ. მეორე პრობლემა ქვეყნის შიგნითა და მდგომარეობს ის გაუცნობიერებლობაში, რომ საქართველოს დემოკრატიული მომავალი ეს არის თავისუფალი ადამიანი. ყოველ ადამიანს აქვს ღვთისაგან მოძებნილი ბუნებითი უფლებები, სიცოცხლის უფლება, სიტყვის უფლება, საკუთრების უფლება და უკეთესი ცხოვრებისაკენ მისაღების უფლება. ამის გარანტი ხელისუფლება უნდა იყოს, რაც ეს მისი კონსტიტუციური მოვალეობა. ხელისუფლება უნდა იყოს იმის გარანტი, რომ სიცოცხლის უფლებიდან გამომდინარე შეუქცევა და უზრუნველყოფა ადამიანისათვის საცხოვრის საარსებო მინიმუმი გამგებლობის დაცვა და განათლების მიღება. ამასთან უმნიშვნელოვანესია ყოველი ადამიანი ასრულებს იდეოლოგიურ შეგონებას თავისუფლებისათვის გადათავისუფლად ღმერთმა და მოიქნებით ადამიანთა მონებით. გულის სიტყვასა და აზრის ნათლის საქართველოს, ზესაკათოლოს აზროვნების გასაჭირი ზავიღრუბელი შემოეხვია და ძველებურად ვეღარ ანათებს, ვეღარ ათმობს, ვეღარ ბრწყინავს. დღეს საქართველო დაჭრილი მზია. მიუხედავად მცდელობისა ქვეყანა განვითარებულიყო ცივილიზებულ სამყაროში მიღებული ზოგად საკაცობრიო ღირებულებების და ნორმების შესაბამისად ქვეყანაში სისტემური კრიზისია. ჩვენ გაგვიძლიერდა იმის შეგრძნება, რომ ერი ვერ გახდა ქვეყნის პატრონი. საქართველო კვლავაც იმართება ქვეყნის გარეთ არსებულ ძალების მიერ. მათი ინტერესების შესაბამისად და ჩვენი სახელმწიფოს აზიანოდ. ქვეყანას მორიგეობით განაგებენ ძირითადად გარედან თავს მოხვეული ამისათვის საგანგებოდ გაწვნილი არაქართული მცნობიერების მქონე სუბიექტები. რაც არ გვაკლია, ეს არის ქვეყნის გარეთ ძალთა მსახურნი, მათ მიერ მართული პარტიები, მინისტრები, პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციები და საინფორმაციო საშუალებები. რაც არნახულად გვაკლია საქართველოში, ეს არის ქართული განწყობის, სახელმწიფოებრივი აზროვნების, ხალხის მსახური საზოგადოებრივი ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, სახელმწიფო მოხელეები, პოლიტიკოსები, საინფორმაციო საშუალებები. ამას უნდა დაემატოს ბიზნესმენები, რომლებიც იმ უცხოეთიდან დაფინანსებულს და შექმნილს უფრო აფინანსებენ საქართველოში, ვიდრე სუფთა ქართულს, ადამიანურს, ისაც ჩვენ წინაპრებთან ჩვენთვისი დიდ ისტორიასთან არის დაკავშირებული. ქართული ცნობიერება, ქართული აზროვნება, ქართული მორალი დაუნდელებლად ითელება ფეხქვეშ და იცვლება ყალბი ფასეულობებით. ბოლო 20 წლის მანძილზე ჩვენს ხელისუფალ ცივილიზებული მსოფლიოსაგან ძირითადში მოაქვს ის, რაც გვანგრევს და უარს ამბობენ უცხოეთის იმ გამოცდილებაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანას სასიკეთოდ წაადგენდა. ყველაფერ ამაში ჩვენი ბრალიცაა, პირველ რიგში ინტელექტუალური ადამიანებისა, რომლებიც დიდი ხანია განერიდნენ პოლიტიკას და ამით ყველა სხვას მისცეს საშუალება გაქცეულიყო პოლიტიკაში. ჩვენ არ მოგწონს გზა, რომლითაც ქვეყანა მიდის 20 წელზე მეტია, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ საჭიროა სისტემური გარდაქმნები, რადგან უკვე დაგროვდა მომაკვდინებელ საფრთხეთა მთელი კომპლექსი, რომელშიც არა მხოლოდ ტერიტორიული მთლიანობის დაკარგვა შედის. ინტელექტი და ბიზნესი, აი ორი საყრდენი, რომელთაც არ გააჩნია საზღვრები და რომელთაც წყალობით და რაც მთავარია სიყვარულით უნდა მოხდეს საქართველოს სრული ჰარმონიზაცია მსოფლიოს ერთად დიდ ოჯახში. ქვეყნის წინაშე მდგარი ურთულესი ამოცანების განსახორციელებლად სახელმწიფოს მმართველობის პროცესში ის ადამიანები უნდა შემოვიდნენ, რომელთა მეთოდია მეცნიერული, სისტემური მიდგომები ყველაფრის, მათ შორის რეფორმებისა და გარდაქმნების მიმართ. ჩვენ გვინდა, რომ ყველას უთხრათ, უნდა დამთავრდეს ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების და მოქმედებების დრო და დაიწყოს სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის გადარჩენისათვის. ეს მით უმეტეს საჭიროა დღეს, როდესაც ხელისუფლების მიერ სამართლიანობის დადგენის უაზროდ გაჭიანურების ფონზე ჯიუტად გრძელდება ერის წინაშე დამნაშავე ნაციონალური მოძრაობის რეამინაცია და მასთან კოჰაბიტაციის რეჟიმი.
რაც სულ უფრო ხელშესახებს ხდის ნაციონალური მოძრაობის მეორე პოლიტიკურ ძალად წარმოჩინებას და ხელისუფლებაში დაბრუნების საშიშროებას. ყოველ დროში ხას უსვამ, ყოველ დროში სახელმწიფო კაცები, ერის მამა, დიდი ილია და მისი მიმდევრები ფიქრობდნენ ისეთ საქართველოზე, სადაც ქვეყანას მართავს დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება, ხელისუფლებას მართავს საზოგადოება, საზოგადოებას მართავს ინტელექტი და ზნეობა. სწორედ ეს არის მეცნიერული, ეროვნული, სახელმწიფოებრივი აზროვნების შერწყმა, რომლის საფუძველზე ჯერ კიდევ 10 საუკუნის წინ შექმნა დავით აღმაშენებელმა გელათის აკადემიის დაარსებით. ქართული სახელმწიფოებრიობის 30 საუკუნოვანი ისტორია დასტურია იმისა, რომ ჩვენ ვიდექით ცივილიზაციის სათავეებთან და მუდმივად ვიყავით ცივილიზაციის მწვერვალზე. მემკვიდრეობითობის ამ ქართული განწყობიდან გამომდინარე, ქართული ერთობის დარბაზი ერთი მხრივ ეს არის უფროსი თაობის ანდერძი, შემდგომი და ახალგაზრდა თაობებისადმი. გიყარდეთ საქართველო, გაუფრთხილდით საქართველოს, დაიცავით საქართველო. მეორე მხრივ შემდგომი და ახალგაზრდა თაობებისათვის ეს არის ქართული ცნობიერების, ქართული კულტურის დაცვა შენარჩუნება გლობალიზაციის ურთულეს და უმძიმეს პერიოდში. ყველას კი გვაერთიანებს საქართველო უპირველეს ყოვლისა. ქართული ერთობის დარბაზი, ქართული ერთობის დროა, ქართული ერთობის დარბაზი, ქედი იქნება ის მწვერვალგრეხილი, რომლის კალთებზე დაივანებს ქართული ერთობა, ქართული აზროვნება, ქართული სულიერება, მოქმედების დროა. ამიტომ შევიკრიბეთ დღეს მოქმედების დროა. ეს არის მთავარი დოკუმენტი, რომელიც საბოლოო სახეს მიიღებს კონგრესს იმ მოსაზრებებით, რომელიც აქ უკვე რამდენიმე რაღაც უკვე გამოითქვა, დაემატება და დარწმუნებულია, რომ საერთო განწყობა იქნება ჩამოყალიბებული. მინდა წარმოგიდგინოთ ის, რაც ბატონმა რეზომაც ვთხოვა წუხელ, ეს არის ბატონი რეზო ჩხეიძის ამ და გამომდინარე ბატონი რეზო ჩხეიძის მომადულა. კიდევაც დაიწყებიან. ბედნიერი და ამაყება არის ბატონი რეზოს წერილი. ბედნიერი და ამაყება, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად 14 ოქტომბერს სვეტიცხოვლობა დღეს დავაფუძნეთ ქართული ერთობის დარბაზი, სიკეთისათვის ბრძოლის დარბაზი, რომელსაც უკვე შემოერთა უამრავი ადამიანი, დარწმუნებული ვარ, ეს პროცესი გაძლიერდება. ბედნიერი და ამაყება, რომ მოაზროვნე ადამიანთა თანადგომით შევძელით შეგვექმნა მოქმედების მანიფესტი და დაგვეწყო ფიქრი დიდ ქართულ პროექტზე. საქართველოს დაჭრილი მზია, გენიალურია გრიგოლ რობაქეცის ეს ფრაზა დღევანდელობის შესაბამის. ვამაყობ, რომ მოქმედების მანიფესტს მოვაწერე ხელი, სამსდაბჯერა ამ უაღრესად ღრმა და მომავლის საქართველოზე ორიენტირებული ნაზრებს ტექსტზე უამრავი ადამიანი დატოვეს ხალხს. ჩემი თაობის მეგობართა ფართო წრე ბოლო წლებში ბევრს ფიქრობდით ასეთი დოკუმენტის შექმნას. ამ განწყობას ვიძლიერებდა ჩვენი პატრიარქი სიბრძით სასექადაგებელი. ჭაბო ამირეჯის, გიგალორ კიფანიძეს, მუხრან მაჭავარიას, მერაბ ბერძენიშვილს, რეზო ამაშუკელს, ჯანსუღ ჩარკვინას და რა ერთ სხვა დიდ მოღვაწეს ღამეები ვითნებია ამ საქვეყნო სარკიბარზე ფიქრში. ქვეყნის მდგომარეობით გამოწვეული ტკივილი თან წაიღო სამმა გენიოსმა, ჭაბუამ, მუხრანმა და გიგამ. დიდხანს მინდა ვიცოცხლო. ვიყოთ თქვენს გვერდით, ვიმოქმედოთ ერთად, რომ შევკრათ გათვითოკაცებული სიკეთე ბოროტების სიყვარულით დასამართლებლად. იყვარდეთ საქართველო, გაუფრთხილდით საქართველოს, დაიცავით საქართველოს. ეს არის ჩვენი ანდერძი, ისეთივე მამაშვილური, როგორც ჩვენ მივიღეთ წინა თაობებისაგან. ჩემი ხანგრძლივი ცხოვრების მანძილზე შემეძლო მავანთა ბოროტებისა და გულცივების გამო ბევრი შემჯავრებოდა. ცუდზე ცუდითვე მეპასუხა. ვერავინ დამძრახავდა, მაგრამ 1937 წელს მამა დახვრეტილი არ გავბოროტდი, პირიქით უფრო შევიყვარე ადამიანი. ჩემი სიმდიდრე, ყოველნაირი სიკეთის და სიმდიდრის დაგროვება შემეძლო მეს დავაგროვე. ჩემი სიმდიდრე განვლილი გზაა, ხალხის სიყვარულია, რომელმაც ამას აკამდე მომიყვანა. ჩემი სიმდიდრე ჩემი ფილმებია. მათ შორისაა უკვე 50 წლის ჯარისკაცის მამა. ერთადერთი მატერიალური სიმდიდრე, რაც ღირსეულ მამინიშვილთა შემწეობით დღეს გამაჩნია, ტელევიზია, თითოეული ჩვენთაგანისათვის სათაყვანებელი სახელით ქართული და მას დღეს მე საზეიმოდ გადავცემ ქართული ერთობის დარბაზს ან მთხრად საქართველოს.
მომავალში ის გახდება საკუთრება ყოველი პიროვნებისა, ვინც შეიყვანებს, ვინც შეეხიდება, ვინც 1, 10 თუ 1000 აქციის ფლობის სანაცვლოდ გაიღებს თანხას ამ ტელეკომპანიის შემდგომი გაძლიერებისათვის. ამ აქციების გამო არც ერთი ჩვენგანი დიდ ფულად დივიდენდებს არ უნდა ველოდოთ, მაგრამ ის კი გვექნება საამაყოთ, რომ დიდ ქართულ პროექტში მივიღეთ მონაწილეობა, პროექტში, რომელსაც მომავალი უფრო დააფასებს, ვიდრე ჩვენ ეს დღეს არ მოგვიდგენია. ეს იქნება ძლიერის მხარდამჭერი, როგორც დავით აღმაშენებელი ძლიერს უჭერდა მხარს და სულს იცავდა, და რომ დღეს კონვენციის თეორია, რომლითაც დაოსის ეკონომისტთა გადაწყვეტილება მიიღო, რომ სოფლიოს მომავალი არის კონვენციის თეორია, ჩვენს მეფეს 10 საუკუნის წინ ჰქონდა ის, რომ ძლიერს იცავდა და სულს ეხმარებოდა. დღეს რითაც ცხოვრობს მთელი მსოფლიო, 10 საუკუნის წინ თქვა დავით აღმაშენებელმა და მე არ მინდა რომ ეს ქვეყანა სხვის ღირებულებებზე იყოს ორიენტირებული. ბატონი რეზო წერს, რომ ეს იქნება ძლიერის მხარდამჭერი, მაგრამ იმავდროულად სუსტისა და გაჭირებულის დამცველი ტელევიზია. ეს იქნება თაობათა შორის დღეს ჩატეხილი ხიდების გამთლიანების, მთელ მსოფლიოში მიმოფანტული ქართული დიასპორების ერთობის ტელევიზია. ჩემი და ჩემი მეგობრების დიდი სურვილია, რომ ეს იყოს სტუდენტური და ახალგაზრდული ტელევიზია. ჩვენ ვიქნებით ამაყნი და ბედნიერნი, თუ საერთო თანადგომით, ქველმოქმედთა და მეცენატთა 21 საუკუნის სარაჯიშვილთა და ზუბალაშვილთა მხარდაჭერით 8 თებერვლიდან, დიდი თავის დავითის ხსენების დღიდან, ჩვენი დედა უნივერსიტეტის დაარსების დღიდან მოყოლებული ეტაპობრივად საქართველოს მივცემთ მართალ, თბილ, სიყვარულით სავსე ტელევიზიას, არადა ჰაერივით სჭირდება სიძულვილით გაჯერებულ ეთერს ასეთი მაუწყებლობა. მხოლოდ სიყვარულს შეუძლია ყოველი პიროვნების ამაღლება, ყოველი ოჯახის გაძლიერება, ყოველ გვარში მშვიდობა, ყოველი კუთხის აღშენებობა. ჩვენ ვიწყებთ მოქმედების მანიფესტით განწყობით ცხოვრებას. ჩვენ ვიწყებთ გასული საუკუნის ბოლო აწლეულის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ურთულესი ეპოქის ანალიზით. ჩვენ ვიწყებთ იმით, რომ მეცნიერთა მონაწილეობით შექმნა დოკუმენტური ფილმი რა მისცა მსოფლიო ცივილიზაციამ საქართველოს და ყველა ენაზე შევძლოთ მისი თარგმნა, რომ მთელ მსოფლიოს უთხრათ, რომ აი ჩვენ ამ ისტორიის ქვეყანა ვართ. ჩვენ ვიწყებთ იმით, რომ დოკუმენტურად ვისაუბროთ ჩვენს უცხოელ მეგობრებზე, ნამდვილ მეგობრებზე, როგორც დიდი ილია იყო და შორეულ თავისიანებზე, იქნებ თავი დავიხსნა დღევანდელი ყალბი და გამოგონილი მეგობრებისაგან. ძალიან ძლიერი ნათქვამი აქვს ბატონ რეზოს, უორდროპები და ლაისტი იყო საქართველოს მეგობარი და არა ბევრი ვინმე, რომელთა სახელებიც ხსენება დღეს ამ ტანძარში არ ღირს, რომლებიც დღეს მეგობრობას, ესე იგი, ვითომ მეგობრობა უნდა ჩვენთან და სინამდვილეში ქართულს რომ ებრძვიან. ჩვენ ვიწყებთ იმით, რომ საქართველოს და მთელ მსოფლიოს ვაჩვენოთ დიდი კულტურული და მემცნიერული მემკვიდრეობა, რომელიც წარსულში დაკავშირებულია ქართველობასთან, ქართველებთან და დღესაც უამრავი ქართველი მთელ მსოფლიოში საოცრებებს ახდენს. ჩვენ ვიწყებთ იმით, რომ მთელ მსოფლიოს ვაჩვენოთ, როგორ ცხოვრობენ უცხოელები საქართველოში და როგორი დამოკიდებულებაა ქართველებისა და საქართველოს მოქალაქეებისადმი უცხოეთში. ბატონ რეზოს მიაჩნია და ბევრი თქვენგანი ფიქრობთ, რომ ჩვენ კეთილი განწყობის მეტი არაფერი შეგვითავაზებია უცხოელებისადმი, მაშინ როდესაც ქართველები უნდათ მონება დაქციონ უცხოეთში. ეს განწყობა არ ივარავს. აი ეს არის პრინციპული პოზიცია, რომელიც აქ არის ჩამოყალიბებული. დიახ, ასეთი რთული საკითხებით ვიწყებთ, წერს ბატონი რეზო ჩხეიძე, სწორედ ამიტომ მჭირდება დიდი თანადგომა ამ დიდი ქართული პროექტისადმი, შეძლებულთა სიუხვე და არა სიძუნწე, ვიმეორებთ სიუხვე და არა სიძუნწე. ქართული ერთობის დარბაზი და ტელევიზია ქართული ღირსეულად დააფასებს შეძლებულთა დიდსულოვნებას. ბედნიერი ვარ, რომ პატივდების სიგელის ხელმომწერიც ვარ და მისმა სხვა ხელმომწერებმა, უაღრესად ღირსეულმა ქართველებმა მეც გადმომცეს. იგი ჩემი გვარისა და ჩემი ოჯახისათვის დიდ რელიკვიად დარჩება. სახალხო აღიარებაზე ძვირფასი ჯილდო ქვეყანად არ არსებობს. ის ჩემზე და ჩვენზე მეტად ჩვენი ოჯახის მომავალთაობებს ეკუთვნით, შემთხვევით როდია, პირველ გვერდზე დააჭრილი, მაგრამ ამობწყინებული მზის ფონზე მსოფლიოში ცნობილი გენიალური ქართველი ხელოვანის, ჩვენი წამოწყების სათავეებთან მდგომი მერაბ ბერძენიშვილის შედევრის, ქართველი დედის და ორი ბოკვერის კომპოზიცია ამოტვიფრული. ჭეშმარიტად კიდევაც დაიზრდებიან ალგეც ლეკვებულ გლისანი. მშვიდობა ყოველთა ჩვენ და რეზო ჩხეიძე მშვიდობის მსოფლიო ელჩი. აი ეს არის წერილი, რომელიც ბატონთან მეც ჩემს ბიჭთან ერთად მოვედი, მისი სახელი გიორგია.
პირველი კურსის სტუდენტი გახდა, ჩემს ბიჭთან ერთად მოვედი და მინდა რომ ეს დარბაზი და ჩვენ ყველანი მართლაც ამჩატეხილი ხიდების და დიდი ერთობის ძალიან გამიხარდა რომ აკადემიკოსი და დიდი მეცნიერი ბატონი რობერტ ბაბლიძე თავის შვილიშვილებთან ერთად მოვიდა ძალიან აი ეგრე ჩვენთვის ცნობილი ბატონი მერაბ კილაძე ცნობილი ექიმიც აი თავის შვილებთან ერთად მოვიდა სასიამოვნოა რომ ეს განწყობა არის ძალიან კარგია და რა ვიცი მე მგონია რომ აი ეს არის ის რასაც ჩვენ დღეს აქ შეკრებილნი რასაც ვიწყებთ რაც ჩამოყალიბებულია ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ ვაპირებთ რომ ვითანამშრომლოთ ყველა იმ ორგანიზაციასთან რომელსაც კონდა ერთსრულებას აქვს ძალიან დიდი ის და ჩვენ ვითანამშრომლებთ მათთან ჩვენ ვითანამშრომლებთ ყველა იმ დარბაზთან რომელიც შექმნილია ყველასთან ყველა ქართული განწყობის სადაც არის ვიქნებით ჩვენ არავის არ ვუჭირდებით ჩვენ ვიცავთ ქართული დარბაზს არავის წინააღმდეგი არა ვარ მხოლოდ ორიენტირებული იმაზე რომ საქართველოს დიდი ისტორიის ქვეყანაა და მოიგიდო ისე როგორიც არის ის ნამდვილში და არ მინდა რომ ვინმეს სამადლობელი და რაღაც ისეთი გქონდეს მე ყველას მინდა გითხრათ რომ ჩვენ შეიძლება იმ დღისთვის 9 თებერვლისთვის ბატონი არნოლდ გეგეჭკორის ამ ცნობილი მეცნიერის წიგნი დასრულდეს რომელიც მართლაც არის აი იქნება ესეთი განწყობის რომ საქართველოს დაჭერილი მზია და აი რას წარმოადგენს საქართველოს ეს ძალიან დიდი წლების მუშაობაა ჩადებული ამ დოკუმენტში იმყოფებით ძალიან რთულ პერიოდში რაღაცნაირად ისე გამოდის რომ თითქოს გზა დაიკარგა რომელ გზაზეც ვიცოდით როგორ გვიέρα ახლა აქეთ იქით აქეთ გადასახმევი იქით ასე არ გამოვა საკუთრებას განსაკუთრებით პოლიტიკას ყოველთვის აქვს ერთი მიმართულება და ის თავარ მიმართულება როდესაც მიდის გასაგებია მე სხვა წვრილმანი საქმეც გაკეთდება ასეთ პირობებში რა თქმა უნდა საჭირო არის სრული გაერთიანება გონების, გრძნობების მე ვფიქრობ რომ აი თქვენი აქ ყოფნით და კიდე თქვენს უკან ხალხი დგას ბევრი რომელიც ეს კარგად ესმის ჩვენ რაღაც უნდა მოვიმოქმედოთ ერთიანად რომ საქართველოს ფეხზე დავაყენოთ ასეთი გაჩუმება არ შეიძლება იმიტომ რომ რაც იწერება ახლა გაზეთებში და რასაც კადრულობენ ეს არის საშინელება მე ორიენტაცია მისკენ ნატოსკენ და მისკენ და მასკენ ეს აბსოლუტურად სისულელია და მეტი არაფერი ეს არაფერი სიახლეს ჩვენ ცხოვრებაში არ შემოიტანს გარდა იმისა რომ ახალი ბრძანებელი გახდება ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს დღევანდელი ამერიკული პოლიტიკა საით მიდის და იცით რა ამერიკა სხვადასხვანაირი იყო ძალიან კარგი ამერიკა იყო მე ყოფილვარ იმ ძველ ამერიკაში და ყოფილვარ ახალ ამერიკაშიც ძალიან განსხვავებულია მათი ფსიქოლოგია მათი შინაგანი მრწამსი ძალიან განსხვავებულია ლინკოლნის ამერიკიდან არაფერი არ დარჩა ესენი არიან ნამდვილად ძალიან უხეში მოქცევის ხალხი მერტმან უხნას რომ მაგათმა თავისი ხელი დაგვადონ კიდე ჩვენ ხო და ყველაფერი ეს არის ძირითადი გზა ცხოვრებისა ბევრი უნდა ვიფიქროთ რანაირად როგორ წავიდეთ მე მგონია ილიაზე ჭკვიანი კაცი საქართველოში მე არ მეგეუბნება ილია ჭავჭავაძეზე ვლაპარაკობ ილიაზე ჭკვიანი კაცი რა თქმა უნდა დავით აღმაშენებელი უყავდა თამარ მეფე და ყველა მაგრამ ილია ისეთ პერიოდში მოვიდა როდესაც გზები ბევრი იყო და მე მგონია ილიას გზით უნდა ვიაროთ აი ეს უნდა გავაკეთოთ და ილიას გზა არის პატრიოტული გზა არის სხვა შორის ძალიან სიმბოლურია გინახავთ ალბათ სურათიც არის დახატული სტალინის და ილია ჭავჭავაძის შეხვედრა ძალიან სიმბოლურია ამ სურათმა ამ შეხვედრამ გარკვეული განზოგადებება მოიპოვა ჩვენ ფსიქოლოგიაში ეს შემთხვევით არ არის ასეთი რატომ მოხდა როგორ ხანდახან ხდება ზოგიერთი შემთხვევითობა რომელსაც თავის კანონზომიერება აქვს ხო და მე მგონია რომ ილია ჭავჭავაძეზე ბრძენი კაცი და ამავე დროს პოლიტიკოსი და მწერალი იშვიათად თუ ვინმე ყოფილა საქართველოში და ჩვენ ალბათ მოწოდებული ვართ ჩვენი ხალხის
წარმომადგენლები, ინტელიგენცია, განსაკუთრებით რომ ვიაროთ ამ გზით და ვაშენოთ ჩვენი პატარა, მაგრამ უძლიერესი საქართველო. ხშირად ისმის ხმა, რომ თითქოს უცხოეთში ისიც არ იციან რა არის საქართველო. რომ რა არ იციან ამ უხრებმა. რუსთაველის პოლი მწერალი არავის არ ახლავს. სერვანტესია ისიც არა რუსთაველის პოლი. არ არის რუსთაველის პოლი. არც დონ კიხოტია რუსთაველის პოლი. ესე იგი რუსთაველს რო ერი შექმნის, იმაზე კიდევ უნდა ვილაპარაკოთ, ეს ერი რის ღირსია? ხო? ეხლა ჩვენ ვერ მოვითხოვთ რომ რუსთაველის შექმნათ, მაგრამ სინდისით ხო უნდა დავუახლოვდეთ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მგონია რომ ჩვენი ურთიერთობები ძალიან უნდა წარიმართოს იმ გზით, სადაც ჩვენ აქ ვიმყოფებით. ერთადერთი ადგილი, წმინდა ადგილი, ვფიქრობ, რომ აი ეს არის. ჩვენი პატრიარქი და ჩვენი ეკლესია და ჩვენი ქრისტიანობა. აი ამ დროში თუ ვივლით, ჩვენ გავიმართ. სხვა არაფერი არ აქვს. აი ამის გარშემო კიდევ უფრო მკვეთრად, კიდევ უფრო აი ესე თითქოს რომ გაიღვიდებ და გზას დაინახა, ამ გზით უნდა ვიაროთ. სხვა გზა არ არსებობს. ჩვენი პატრიარქი, მე ვფიქრობ, ძენი კაცია, იცის ძალიან კარგად წარსულის და მომავალსაც გრძნობს და ვიაროთ ამ გზით. აი ჩვენი ამ ახალ თაობასთან ერთად და მე მგონია რომ მივახცევთ ბევრ რამეს. ოღონდ ბრძოლა ალბათ ძნელი იქნება. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ის ხალხი ვართ, რომელიც არასდროს დამარცხებას არ შეგუებულა და არც ახლა შეუგებია. კარგად გზამდება.